წყალტუბოში ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა კი წინა კვირის შეხვედრების შეაჯამა. ზაქარეიშვილმა ჟურნალისტებს მოსახლეობასთან შეხვედრების დეტალები გააცნო. ისე შეფასებით, წყალტუბოს რაიონის სოფლებში ძირითადად ერთმანეთის მსგავსი პრობლემებია: ადგილობრივები, გზების მოუწესრიგებელი, ინფრასტრუქტურის, გაზეფიკაციისა და სასმელი წყლის არარსებობის გამოჩენიან. აღსდგეს რუსული ბაზარი სოფლის მეორის პროდუქციისათვის და პირდაპირ გადიოდეს საქართველოს და რუსეთის ბაზარზე მათი პროდუქცია და ამიტომ დიდი იმედით უყურებენ ბატონ ბიზნეივანიშვილის გამარჯვებას და მეორე არის სოფლში პრაქტიკულად არ არსებობს ოჯახი ფერმერი შეიძლება ასე თქვას რომელიც როც არ ახჩობდეს ბანკის ვალი.